Xatuna Samnidze, Republicuri Partiis tamjdomare, guirtdeba eterši, mogesalmabit, madloba rom monatsileobt, khumrobit, ratko mnda, tven alibi gaqt, ar imqopebodit parlamentshi, demokrat ar khart echmitanili, vin gaurigda martvel partias am kitqvis sapasukhod, albat tven adresati ver iknebit. Tven gaqt versiebi, visi khmebit shezlo am shedegis miqceba martvelma partiam. Mogesalmabit, didi madloba chartvisvis, ki me gamosuli viqave, somata darbazidan chartvam konda aseve zalyan mzimi surati miviget rogorc chants gushin ukve itsoda kartulma utsnebam da konda garantirebulat 90-ze meti khma ekha rodesats vixsenebda minda sazogadoebasats shevaxsano ra ganxadebebi ketsteboda shegaxsenebt rom ultimatumis enit daitsqo batonma mdinaradzem da batonma kobakhidzem opozitsiasdan saubari tu gaxsot mat miukhadavt imiso ro yustitsis umaglesi sabchos საკითხზე ჯერ კიდევ დეკემბერში მათ უნდათ პროცესის ჩასვლა და ოპოზიციამ ამის საშუალება არ მისცა და ჯერ კიდევ წინა წლიდან მოყოლებული ჩვენ შეთანხმებულიც ვიყავით ოპოზიციაში კანდიდატებზე და ჰქონდა ჩვენი ხედვა და ვთხოვდით მოუწოდებდით ქართულოსნებასო დავსხდეთ და ვისაუბროთ ისინი იყვნენ კატეგორიული წინააღმდეგი გუშინ და არაერთი განცხადება გაკეთდა რომ არა არ ვაპირებთ შეგიძლიათ სია გამოგვიგზავნოთ მათი მიზანი იყო რომ სია გაგვეგზავნა და მერე იმ ადამიანების გაშავება დისკრედიტაცია ვისაც შევთავაზებდით ეს ჩანდა რომ ესენი ამას აპირებდნენ ამიტომაც ავითარ სია ჩვენ არ მიგვიწოდებდა და უთხარით ჩვენ გვაქვს სია მაგრამ მოდით დავსხდეთ დახურულ კარს მიღმა ვიმსჯელოთ და იქნებ მივიდეთ კონსენსუსამდე მათ კონსენსუსი არ უნდათ ხშირად ვისმენდი რომ კონსენსუს ვერ მივახცებთ იმიტომ რომ ოპოზიცია არ ითანამშრომლებს არა კონსენსუსი არ უნდათ იმიტომ რომ ქართულ მოცემას აეჭა რუსული გზა და ფარული შეთანხმება რამდენიმე ოპოზიციონერთან. ძალიან წუხვარ და მე მოუწოდებ იმ ოპოზიციონერებს, ვინც მხარი დაუჭირა ამ კანდიდატებს, გამოვიდნენ და ღიად ისაუბრონ ამაზე. არ ამგონია რომ უნდა ეშინოდნენ. Თუ ეშინიათ, ეს ნიშნავს რომ ძალიან კარგად იციან რომ ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ წავიდნენ. ხო, საინტერესოა მათი არგუმენტაცია რა იქნება, რატომ დაუჭირეს მხარი. თქვან, დიახ, პოლიტიკოს, დიახ, პოლიტიკოს არ უნდა ეშინოდეს არც არაპოპულარული გადაწყვეტილებების, არც კრიტიკის და არ უნდა დაიმალოს. ასე მესმის მე პოლიტიკა და ასე ესმის ეს არის ევროპული პოლიტიკა. გამოვიდნენ და თქვან, ქართული ოცნება ჩემი აზრით თავად იტყვის, ვინ იყვნენ ეს ოპოზიციონერები, იმიტომ რომ ამ ქართულ ოცნებას ამას თანამშრომლობად კი არ აღიქვამს. ამას აღიქვამს საკუთარი ძალის დემონსტრირებად და ვურჩევ კიდევ ერთხელ ამ ოპოზიციონერ კოლეგებს გამოვიდნენ და თქვან საკუთარი არგუმენტები, რატომ გააკეთეს საკუთარი კოლეგების ან ოპოზიციის ოპოზიციონერი კოლეგების ზურგს უკან ასეთი შეთანხმება. იმიტომ რომ შესაძლებელი იყო ჩვენ და როცა ერთიანი ოპოზიცია ამას ვახწევთ, რომ იძულებული გამხდარიყო ქართულესმა და ეთანამშრომლა ოპოზიციასთან. მათ გუშინ კატეგორიული უარი თქვა შეხვედრაზე, კონსულტაციაზე, კონსულტაციაზე, რადგან ჰქონდათ უკვე გარანტირებულად ამ მოლაპარაკებების გზით რამდენიმე ოპოზიციონერის თანხმობა, რომ ისინი მხარს დაუჭერენ კანდიდატებს. იცით რა, ყველაფერთან ერთად გააჩნია ვის უჭერ ასევე მხარს. ქვეს ეთერში მოვისმინე ყველა კანდიდატზე მე ინფორმაცია არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ შეთანხმებული ვიყავით რამდენიმე ისეთ კანდიდატზე, რომელსაც საზოგადოება კარგად იცნობს, კარგად ენდობა, გამოვლილი აქვს ტესტი, როგორ იქცევიან კრიტიკულ მომენტებში. ამიტომ ბევრი სხვა კანდიდატზე ინფორმაცია სრულად არ გვაქვს. ხო, გავუმეორებ მაყურებელს, გიორგი გზობავა, ადვოკატი ზურაბ ბურასპაშვილი, ძალოვანი უწყების წარმომადგენელი, მოქმედი თანამშრომელი, ტრისტან ბენაშვილი, იურისტი. ანუ ეს სახელები და გვარები ალბათ მაყურებელს არაფერს ეუბნება. Კი, მაშინ როდესაც ამ სიაში არიან ადამიანები, ვისაც საზოგადოება იცნობს და გამოუცდია კიდევაც მათი პოზიციები უნახავს კრიტიკულ მომენტში, როგორც არის სულხან სალაძე, კახა ციხარიშვილი, ლიკა საჯაია, არიან ადამიანები, ვისი კეთილს ინდესტიარებს და დამოუკიდებლობის თაობაზე ინფორმაცია საჯაროდ არის ცნობილი, მაგრამ ქართული ოცნება არიკარებს საერთოდ დამოუკიდებელ ადამიანს და მოუსმინე ახლა თქვენს ეთერში მე ის რაღაცა ძალიან ხმამაღალ განცხადებებს და აგრესიულ განცხადებებს ქართული ოცნების წარმომადგენლები და ეს არის საბოტაჟი. საბოტაჟი არის, როდესაც ზემოქმედებ, იყედებ რუსულ მეთოდებს და კონსენსუსით და მოლაპარაკებით კი არ მიდიხარ 12 პუნქტის შესრულებაზე. ამიტომ არამედ ასეთი ჩასაფრებული გზით და მე კიდე ხელშეშობ ოპოზიციისკენ. ოპოზიციას რომც არ უნდოდეს, რომც არ გვინდოდეს ამ გზაზე ჩვენი წვლილი შეტანა, ასეთი ვითარება რომც იყოს, არ არის. ქართული ოცნება პასუხისმგებელი, როგორ შესრულდება 12 რეკომენდაცია, მათ ხელშე მთელი სახელმწიფო მანქანა, მათ აქვთ უმრავლესობა, მათ აქვთ ყველა ბერკეტი, რომ ყველა 12 რეკომენდაცია შესრულდეს და ქვეყანაში პროცესები პოლიტიკური
care a fost cel mai important Da, ce n-ar uci tu n-are nici deputate, dar atunci când ești canchet, care bise să vă bicari de aici, o istorie tu șeiz le bai, tu manet șeche de opoziție, magram. Ești chiar arim, tu am itom mă uți odep, mechide, tot ce am să opoziție de colegers. Ce să zice, bai, ma conde traga ta argumente, bai, ci crime ce am tu smiuge, bai, magram, ma sa zuga doibas, unde gaston sa cutari, gadat scotele bise șeche, da amit. Ismaiț Ardazianon, rat squax, stres opozițiul spectrului. Ce e tahdebit, ce e guax, ertianoba, ertian, șetahmebevida, este salient seriozul ad azianev, da, susteps, cartulot nebas. Politicul e dart, mai bine, ertierti seriozul, indicator, seriozul, instrumente, are opoziții, ertiani poziții, bishada, scoate, mai tot. Da, tabu te rohatuna. Isedat, da, azianevul imicis, mkone, justiții, sumaglesi, sapcio, ase, nachkare, ad ultimatum, e bisponze, aceuli, ahalic, eurebit. E saerta, șoriso, gamohma, urebe, bistual, sa zresit, imponze, roca, velit, rogoșe, pasebas, mi repsa, cartulo, recomandă. Ce bise scule bise cutrit Ramolodini gaut cu un am cutrit magalitate cu un arsenet rom dres tavat dagadana shaulese Europului recomandatie bise sabotași ma escansa de bama cam din arzem gaketa magram pacti arom contexti am guara ce ikmna arom nabdulad vihilet sahel de guara birom lelit sara pers gueubneba da samit abri rogos tot cu un sagnișnet arceulia es Ai am dros o țabelit recomandatie pe sapa suhoșe pe sebas, ragzaunilia partnerului bistuis. Garda imisarom, este proces damazia nebelia zogadat sa parlamento mușaobis, imitom rom cartulii oțneba aherheps, mola parakebebis, consensusis, șetahmebis, dialogis gareșe, aia se dgari gebeps, se salie damazia nebelia ce mi-a zis, am procesistuis, garda amisarat kmonda. Ჩვენ ma Europel ma partniorem ma ma tu vinți unde și a pasul în procesi. Tormeti punctul este recomandăți și srule ba. Ei procesi rogurți am evarta rășe de gea. Radcma unde ma tu vinți srule informații. Ei cneva mici odată bolă ma rogur își ni rogurți așe. Cama de debeli și ușita acorde bine am procesers. Srule de cneva ma tu informația rogur mohta am xuti va cadore adgelis chef seba. Erti arom ro mutrat ma corebels. Cadet scotele bismi Procesi setia, justiții sunt mai grea să es hutic, ahalit, șemat genloba, gavlenes, gadat scotele pe vermu, ahta, simitorom, isra țara, noi sati, adamieni, vințari, justiții sunt mai grea să apcioși, gadat scotele pe vizi, saca marisia. Dar ia se cem treua și schei, rodesat, ahalit, hutic, candidat, isar ce vișem de guitare, gadat scotele pe vizi, toți se didea, dar șei slova, dar aset guitare, bă și schei, cartul o să mă zice, ieșinie, da ușuas, erti adamieni, schei, vinci, ne bădam, ochi de belde, Simartle se trăiesc, s-a făcut mușeau bazase, ti guax sosul, cum a galat nazi, ce anezașul, anadolice, ce anezașul, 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 ce Diac, arunda ismodes, arceti criticul, mai caus zalen, sagam adzube comisii, șekmini, ardașu, bazara, uitar, șemtoa, șemitomorom, esikneva precedentiro, opoziția, zragat, șeudzlia, roșekmnas, sazugadovis, azers, mai mukmeda, parlamentis, gadec, hotele, bazai, amis, dașu, barunda, cartul, sunt mudumivati, osnihilizmi, mudumivati, osganzaro, arapes, azriara, da, amis,
გაღრმავება უნდა ქართულოცებას. Მას არა ინტერესებს, რომ ამ პროცესს უარყოფით და შეიძლება შეხედოს ჩვენმა ევროპელმა პარტიამ. Ამ ნიჰილიზმს ჩვენ არ ამხოლოდ შიდა აუდიტორიის გარდა საერთაშორისო ველზეც აძლიერებს. Დიახ. Amas gulismob store, ჩვენი პარტნიორები იმას მარტო კი არ შეხედავენ, რამდენად შესრულდა ეს რეკომენდაცია და ავირჩიეთ ხუთი წევრი, არამედ როგორ წარიმართა ეს პროცესი, სად იყო ჩართული ოპოზიცია, რამდენად სანდო ადამიანები არიან და მათი კეთილსინდისები, მათი პოლიტიკური წარსული იქნება თუ განცხადებები და დამოკიდებულებები სხვადასხვა კრიტიკულ მომენტში როგორი იყო ამ ადამიანების, ეს ყველაფერი იქნება ცნობილი ჩვენი პარტნიორებისთვის და რა თქმა უნდა გადაწყვეტილების მიღების პროცესში ეს იმოქმედებს ამ პროცესზე, მაგრამ როგორც არაერთხელ გვითქვამს, ქართული ცნებისთვის მთავარი არ არის ეს. მათთვის მთავარი არის საკუთარი ძალაუფლების გახანგრძლივება, გაძლიერება ამ ძალაუფლებაში და განცდის შექმნა ქვეყანაში, რომ არაფერს აზრი არ აქვს. Მაგრამ კიდევ ერთხელ გავემეორებ, როგორც კი კრიტიკულ ნიშნულს უახლოვდება აი ეს მცდელობა ყველა ხელისუფლების, მათ შორის წინა ხელისუფლების, როდესაც საქართველოს მოქალაქე გრძნობს, რომ მის მომავალს, ევროპულ მომავალს ექნება საფრთხე და ხელისუფლების მთავარი დევიზი ხდება ძალა აღმართ ცხდავს და არ მაინტერესებს სხვა არაფერი, ყოველთვის იღებს ძალიან მკვეთრ რეაგირებას და კიდევ ერთხელ შევახსენებ ქართულოსნებას, ნუ ეთამაშება ცეცხლს. ისინი შეიძლება თვლიდნენ, რომ ოპოზიცია სუსტია და მათ შეუძლიათ ცალკეულ ოპოზიციონერებთან გარიგებები დადონ და ფარული კენჭისხრის შესაძლებლობა გამოიყენონ იმისთვის, რომ ფარულად ისე აირჩიონ წევრები, რომ ოპოზიციამ ვერც კი გაბედოს იმ წარმომადგენლებმა და თქვას ღიად, რომ კი მე მხარი დაუჭირე და ჩემი არგუმენტები მაქვსო, ანუ ეს იციან. თავად ქართულოსნებმა იტყვის, ვინ იყვნენ ეს ოპოზიციონერები, დამერწმუნეთ, ერთ მშვენიერ დღეს ეს გახდება ცნობილი არა ჩვენგანან მათგან, ქართული ოცნება თავად მოახდენს ამ და ოპოზიციონერების დისკრედიტაციას, იმიტომ რომ ეს არის მეთოდი ქართული ოცნების, მინდა შევახსენო ოპოზიციონერებს, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო და აქვე მათ ქართული ოცნებას შევახსენო. ქართული საზოგადოებისგან მკვეთრი რეაგირება არის ყოველთვის, როდესაც მათ ევროპულ მომავალს ეხება საქმე და ნუ ეთამაშებიან ცეცხლს. ეს საინტერესო ამ როგორი იქნება ახლა ეს არის ქართული საზოგადოება, რომლის 90% დგას ევროპის მხარეს. ხო, ნახოთ ამას აჩვენებს თუ არა საზოგადოება იმ ფონზე, როცა ვხედავთ, რომ რუსეთთან ავიამიმოსვლის გადაწყვეტილებას ფუთავენ როგორც ჰუმანიტარულ საკითხს და კობახიძემ ახლა თქვა, რომ სხვა თემებზეც უკვე რუსეთთან ორმხრივი ურთიერთობები უნდა გადაიხედოს. მოკლედ, ეს გზავნილი რა არის თქვენთვის? ამ თემით უნდა დააგემშვიდობოთ და მოგვიერებით მაყურებელს მოუყვებით უფრო ცლად ამ თემაზე. ქართული ოცნებას კი, ქართულ ოცნებას ახასიათებს კონკრეტული საკითხებით გატესტოა საზოგადოების. არის გამოკითხვები და კონკრეტული გადაწყვეტილებები. მათ შეცდომა დაუშვეს და ვერ გაცვალეს 7-8 მარტის აქციები და რეაქცია. გახსოვთ, რომ აგენტების კანონს ეთავენ გამჭურვალობის შესახებ კანონს. როგორც ახლა დღეს ურთიერთობის გახმოვება პირდაპირ რეისებით თურმე ჰუმანიტარული საკითხი ყოფილა. ეს არის პოლიტიკური საკითხი და არცერთი ჰუმანიტარული გადაწყვეტილება პუტინს და პუტინის რუსეთს არ მიუღია საქართველოს მიმართულებით. ყველა გადაწყვეტილება არის აქ აღრმავება გავლენების ამ ქვეყნის უკუსულა დემოკრატიის თვალსაზრისით და დაშორება ევროპისგან. ეს არის პუტინის მიზანი და ამ მიზანს მიესალმება ბატონი კობახიძე. და დღეს უკვე სხვა ურთიერთობების აღდგენაზე რომ საუბრობს, ეს არის მორიგი ტესტი. ის ფიქრობს, რომ ავიარეისებზე სათანადო რეაგირება არ იყო, რომელზეც საუბრობთ, ეხლა გადავიდნენ სხვა ეტაპზე და დამერწმუნეთ საზოგადოებას, ექნება მწვავე რეაქცია. მოთმინება ახასიათებს საქართველოს მოქალაქეებს, დიდხანს ითმენენ, დიდხანს აკვირდებიან, მაგრამ როგორც კი ხელისუფლება გადადის მთავარ ლოზუნგზე, რომ ძალა აღმართ ცხნავს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, იღებს უმკაცრეს რეაგირებას. მე ამაში დარწმუნებული ვარ, უახლოს წარსულს რომ გადავხედავ აქიდანაც და უახლოს თვეებს როცა გადავხედავ აქიდანაც. ოპოზიციის როლი იყო დიდი, სამოქალაქო საზოგადოების როლი იყო დიდი 7-8 მარტის აქციებზე, მაგრამ გადამწყვეტი როლი იყო საქართველოს მოქალაქეების, რომლებმაც არ აპატიეს ქართულ ოცნებას ევროპის ზურგის შექცევა ევროპაზე. ძალიან დიდი მადლობა, ხათუნა სამნიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მადლობა.